მოგესალმებით. სტუდია რე განაგრძობს თავის დისკუსიებს და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ახალ წელს ჩვენი პირველი გადაცემა მიუძღვნათ თვითმართველობის პრობლემებს. ეს არის თემა, რომელიც 2013 წელს, სწორედ ამ თემის ნიშნით წარიმართა, თითქმის მთელი წლის განმავლობაში მიდიოდა დისკუსიები, თუ როგორ უნდა დაწყებულიყო თვითმართველობის რეფორმა საქართველოში, და სწორედ წლის ბოლოს უკვე პარლამენტში დაიწყო კონკრეტული კოდექსის, თვითმართველობის კოდექსის განხილვა, რომელიც საკმაოდ დრამატულად მიმდინარეობდა. დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად სწორედ ამ თემებს განვიხილავთ: რა შევიდა პარლამენტში, რა ტიპის კოდექსი, იქ რა ცვლილებები განიცადა მან და რა ელოდება აი ამ კოდექსს უკვე მესამე მოსმენით, ანუ საბოლოოდ დამტკიცებისას, როგორი ტიპის თვითმართველობა გვინდოდა და როგორი გვექნება. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებთან. წარმოგიდგენთ, კოტე კანდელაკი, სამოქალაქო კულტურის საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი, დავით მელუა, საქართველოს ადგილობრივი თვითმართველობის ეროვნული ასოციაციის ხელმძღვანელი, დავით ჭიჭინაძე, ჯექსტარის, ეს არის სექსტარ, უკაცრავად სექსტარ, ეფექტიანი მართველობითი სისტემებისა და რეგიონების ტექნოლოგიური განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი, და კოკა გიღურაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. დიდი მადლობა თქვენის ადამიანებზანდებით, ვინც იმთავითვე იყო ჩართული თვითმართველობის რეფორმაში და ბერძულად განსაზღვრავდნენ ამ პროცესს, თუმცაღა სხვადასხვა მიდგომები ჰქონდათ ამ პროცესის მიმართ. მოდით, ბატონო კოტე, აი ამ თანამიმდევრობით წამოვიდეთ და ვთქვათ, რას თავაზობდით საზოგადოებას, რას თავაზობდით პარლამენტს და ახლა რა მდგომარეობა გვაქვს დღევანდელი მონაცემებით, როდესაც საბოლოოდ კოდექსი არ არის მიღებული? მოგესალმებით, პირველ რიგში მოგილოცავთ ახალ წელს. სამწუხაროდ 2013 წელი უფრო ოპტიმისტურად იწყებოდა თვითმართველობის რეფორმის კუთხით, ვიდრე 2013. 2013 წელს უფრო ამბიციური გეგმები იყო ამ კუთხით დასახული. თქვენ გახსოვთ, მიღებული იქნა საქართველოს მთავრობის მიერ, დამტკიცებული იქნა თვითმართველობის რეფორმის სტრატეგია, სადაც მკაფიოდ და კონკრეტულად იყო განსაზღვრული, თუ რა იყო დაგეგმილი და რა უნდა ასახულიყო თვითმართველობის კანონმდებლობაში და რა კანონმდებლობით უნდა მომხდარიყო 2014 წელს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები. სამწუხაროდ ის კონკრეტული საკითხები, რომელიც გაწერილი იყო სტრატეგიაში, 100% არასახულა დღეს პარლამენტში განსახილველად შესულ კანონპროექტში, რომელიც ალბათ ამ დღეებში მეორე რაც შევიდა პარლამენტში, იმაშიც არ იყო ასახული. უკვე რაც შევიდა პარლამენტში, უკვე არ იყო ასახული მთლიანობაში, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ 50-60% იმ სტრატეგიისა პარლამენტში შესულ კანონპროექტში ასახული იყო. მაგრამ შემდგომ თქვენ გახსოვთ დებატები, დისკუსიები ამ საკითხებთან დაკავშირებით, ამაზე ალბათ უფრო მოგვიანებით ვილაპარაკებთ კონკრეტულად, უკვე საკმაოდ სოლიდურად შეიცვალა უკვე პარლამენტში ინიციირების შემდგომ კანონპროექტი და ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ აი ამ სტრატეგიის 20-30% საბოლოო ჯამში. რო კონკრეტული მდგენელები ვთქვა, ეს 20-30% რა არის? რა გადარჩა? ხო, ნუ ეს არის პირდაპირი არჩევითობა გამგებლების და მერების, რომელზეც არ ყოფილა დისკუსია და ყველამ ცალსახად დადებით ნაბიჯად მიიღო და ამაზე არავის არ გამოიკი. იყო მცირეოდენი შენიშვნები, რომ იქნება ადრიარი და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ცალსახად პოლიტიკურ ასპექტმა და საზოგადოებამაც ამას მხარი დაუჭირა. შემდგომი არის, თქვენ გახსოვთ, რომ იყო საუბარი თვითმართველი ქალაქების რაოდენობის ზრდაზე და თავდაპირველ ვარიანტში იყო 13 ინიცირებულ კანონპროექტში, შემდგომ ეს შემცირდა 6-7 ერთეულამდე. აი ძირითადად ეს ორი ნაწილი არის დარჩენილი იმ ამბიციური გეგმიდან, რომელიც საქართველოს მთავრობას და ზოგადად კოალიციას ჰქონდა წინა საარჩევნოდ დასახული მიზნად. ბატონ დავით, თქვენ იმ კოდექსის დიდად მხარდამჭერი არ ბრძანდებოდით, რომელიც შევიდა პარლამენტში და ის ცვლილებები, რაც განიცადა თავად ამ პროცესის დროს, აი თქვენთვის რამდენად მისაღები და რამდენად მოსაწონი?
აი სადაც საბოლოოდ დღეს შეჭი. მოგახსენებთ, როცა ცვლილებებზე საუბრობთ, ეს ცვლილებები რაც შევიდა პარლამენტის მიერ, შეიტანა საქართველოს პარლამენტმა წარდგენილ ტექსტში ორ ნაწილად უნდა გაიყოს. პირველი ცვლილებები, რომელიც პოლიტიკური გადაწყვეტილების შედეგი იყო, და მეორე ცვლილებები, რომელიც შედეგი იყო იმისა, რომ ნორმები არ იყო გამართული და იმნაირად ის იმ კანონში ვერ აისახებოდა. მოდით შევეხოთ პოლიტიკურ ცვლილებებს. ანუ გადაწყვეტილება იმისა, რომ გამოტანილი ყოფილიყო ეგრეთ წოდებული რეგიონალური თვითმმართველობა და მიუხედავად იმისა, რომ თვითონ თავრობის სხდომაზეც კი კოდექსის ავტორებმა ერთგვარად უარყვეს იდეა, რომ ისინი რეგიონალურ თვითმმართველობას ესწრაფოდნენ საქართველოში. როგორც ბატონმა კოტემ აღნიშნა, დაამტკიცებული სტრატეგია დეცენტრალიზაციისა პირდაპირ ამბობს, რომ საქართველოში იყო მიზანი შემოღებულიყო რეგიონალური თვითმმართველობა. რომელიც ასევე მთავრობამ დაამტკიცა. ამაზეა. და რა დაემართათ ამ წლის განმავლობაში? მე გეტყვით, რაც დაემართათ, თავისთავად თავის დროზე, როდესაც შემუშავდა სტრატეგია, არ იქნა გათვალისწინებული, რომ თავისი არსით რეგიონალური საკითხი არ ტერიტორიული მოწყობის საკითხი. რაც არ უნდა მოვიხმოთ ჩვენ არგუმენტები იმისა, რომ რეგიონი თითქოს თვითმმართველობა სახელმწიფოს და სამართლის თეორიაში არის ცხადად ჩამოყალიბებული, რა არის ტერიტორიული თვითმმართველობის ნიშნები. რეგიონი, ეს არის სტატუსი, ტერიტორია, მართველობითი ორგანოები და კომპეტენციები. ყველა ეს ოთხი მანდგენელი, როგორც თქვენ იტყვით, ჰქონდა იმ რეგიონს, რაც კანონში, სტრატეგიაში იყო მოცემული. თავისთავად ეს იყო საკონსტიტუციო საკითხი. და ეს საკითხი ვერ დარჩებოდა ამ კოდექსში, სწორედ ამიტომ ის იქნა ამოღებული. აქ ფობიებმაც, რა თქმა უნდა, თავის როლი ითამაშა და ამაში ვერ უარყოფთ. შეიძლება ამ ჩვენი საზოგადოების უბედურება ესაა, რომ ფობია უფრო იოლი გასაგებია ხელისუფლებისთვის ზოგჯერ ვიდრე არგუმენტი. მაგრამ თავისთავად მხოლოდ ის, რომ ამოღებული იქნა რეგიონი, იმიტომ რომ ესეთი იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, ან რაიმე ძალამ ამაზე იმპერატიული გავლენა იქონია ყოველგვარი არგუმენტირების გარეშე, არ არის სწორი. რეგიონალური მოწყობა საქართველოში არის სულ სხვა საკითხი, ის უნდა დარეგულირდეს კონსტიტუციური კანონით და ის უნდა იყოს ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსის საკითხი. ესეთი არ გახლდათ ის რეგიონალური მოწყობა, რაც კოდექსში იყო შეტანილი, ამიტომ ის იქ ვერ დარჩა. გარკვეული საკითხები, რაც შეეხება ბატონმა კოტემ ბრძანა თვითმმართველი ქალაქები, თავისთავად ცხადია ტერიტორიულ ოპტიმიზაციას, როგორც უწოდებენ ხოლმე სტრატეგიის ავტორები, მაგრამ რეალურად ამას ქვია მუნიციპალიტეტთა საზღვრების ცვლა. ვერავინ შეეწინააღმდეგებოდა, ეს არის პროცესი, რომელიც ნებისმიერ ქვეყანაში მიდის, მაგრამ მას აქვს თავისი სტანდარტი და წესი. საქართველოში და ამ კონკრეტულად ამ სტრატეგიაში და კოდექსშიც ხარვეზე ის იყო, რომ გაუგებარი იყო რისთვის, რა იყო პრობლემა, რასაც ვჭრიდით ამ ოპტიმიზაციით და რა პროცესის საფუძველზე მიქნებოდა ეს ყველაფერი მიღწეული. რამდენიმე დღის უკან ევროპის საბჭომ გამოაგზავნა ოფიციალური დასკვნა კოდექსზე, რომელიც სამინისტროს ვებსაიტზეც არის ატვირთული, და სადაც არის თვითმმართველი ქალაქი აღნიშნული, ყველგან არის გადახაზული კურსორით. და წერია, რომ იყოს მხოლოდ უნიფიცირებული მუნიციპალიტეტი. ანუ ეს იმას კი აღნიშნავს, რომ კარგი რამ არის. უბრალოდ იმ ადამიანისთვის, ანუ ვინც ქართული კონტექსტი არ იცის, ვინც არ იცის თუ რას გულისხმობდა პროექტის ავტორები, მისთვის გაუგებარი გახდა რა ტერიტორიული ოპტიმიზაციაზე იყო საუბარი. აი სწორედ ეს მომენტებია, რომელმაც დაასუსტა თავისთავად კოდექსი და ბოლოს. ეს იყო კოდექსი, რომელიც თავის თავში ოთხი რეფორმის ერთად გატარებას გულისხმობდა. ეს იყო რეგიონალური რეფორმა, ტერიტორიული რეფორმა, ფისკალური დეცენტრალიზაცია, ფისკალური რეფორმა და ზედამხედველობის რეფორმა. რაც იმას ნიშნავს, რომ თავის პირველადი სახით ეს რეფორმა ჩავარდა. ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ იმაზე, რა დარჩა და ამაზე შემდეგ მოგვა. კარგი, აუცილებლად მაგას ვუსწრებთ, ბატონო გოგა, მინდა გითხოთ, ესეთი დაუძლებელი ტვირთი იყო ის, რაზეც ახლა ბატონი დავითი საუბრობდა, რომ აი ამდენ თემას უნდა შეხებოდა რეფორმა და ამდენი რამ უნდა შეცვლილიყო ქვეყანაში. ეს ასეთი რთულად გასაკეთებელი იყო? მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს, მილოცავ ახალწელს, წარმატებას უსურებ. რაც შეეხება კონკრეტულ დასმულ საკითხს, ამ საკითხთან ცოტა შორიდან მოყვები, ამ საკითხთან დაკავშირებით, ანუ თვითონ რეფორმის საკითხი იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენადაც მასში ჩართული არის მოქალაქეები, ჩართული არის
სამოქალაქო საზოგადოება და ეს არის კონსენსუსის საგანი. მით უმეტეს თვითმმართველობის რეფორმა, თუნდაც რეგიონალური რეფორმა და ნებისმიერი საკითხები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, არის ისეთი საკითხი, რომელიც მოითხოვს მისი ლეგიტიმაციისთვის, მოითხოვს ჩართულობის მაქსიმალურ დონეს. ამ პროცესთან დაკავშირებით იყო მსგავსი სიტუაცია, რომ ესე იგი საერთაშორისო ორგანიზაციების ძალიან დიდი მხარდაჭერის შედეგად ეს იყო სოროსის ფონდი, რომელიც MSI-ის გრანტის საფუძველზე ახორციელებდა პროექტს, რომელიც გულისხმობდა ხარდაჭერას ამ რეფორმისა, რაც გათვალისწინებული იყო იმით, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ პიროვნებას იქნებოდა ეს არასამთავრობო ორგანიზაცია, კერძო პირი თუ ზოგადად ამ საკითხით დაინტერესებული ადამიანი, საშუალება ჰქონდა ჩართულიყო, მიეწოდებინა რეკომენდაციები. ძალიან ადვილია ხა ვისაუბროთ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ თქვა ამ კანონში ნებისმიერი პრობლემური საკითხები დევს. ამ კანონთან დაკავშირებით იყო შექმნილი ის სამუშაო გარემო, რომლის დროსაც ამ საკითხით დაინტერესებულ ადამიანებს ჰქონდათ საშუალება ჩართულიყვნენ, მიეწოდებინათ ეს რეკომენდაციები რეფორმის შემუშავებელი ჯგუფისთვის. ასევე სამუშაო, კონკრეტული სამუშაო გასწია სამინისტროს წარმომადგენლებმა, მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან, მოქალაქთან. ეს სამუშაო მხარეზე ვსაუბროთ, ბატონო. მე არსებითად მაინტერესებს და საინტერესო იქნება მკითხველი მაყურებლისთვისაც გავიგოთ, რის გამო გაუჭირდა აი პოლიტიკურ ჯგუფებს, რომლებიც დღეს პარლამენტში არიან წარმოდგენილი, აეზიდათ ეს თვირთი და ეთქვათ, რომ აი თვითმმართველობის ეს რეფორმა არის გასაკეთებელი. აი იყო ეს თავარი ხელშემშლელი. ის პოლიტიკური მომენტები, რომ არ გვინდა დეცენტრალიზაცია, თუ სამართლებრივი მომენტები, რომ კონსტიტუციას ასე ვერ შევეხებთ. ჩემი აზრით, ესე იგი, მაშინ კონკრეტული საკითხების მიხედვით მოყვეთ, რეგიონალურ საკითხთან დაკავშირებით ბატონმა დავითმა რაც ისაუბრა, ეს არის რომ აქ იყო კონსტიტუციის კონსტიტუციური შიშები და ასევე რომ კონსტიტუცია არ დარღვეული იყო, სამართლებრივი შიშები და აგრეთვე საზოგადოებიდან წარმოსული ის, რომ ამას მოყვებოდა ქვეყნის დაქუცმაცება და აი რეგიონალური სეპარატიზმის განვითარება, იყო ერთ-ერთი ვთქვათ საზოგადოებიდან მომდინარე მსგავსი საკითხი. რაც შეეხება მოქალაქეთა მონაწილეობის ფორმებს, მეორე საკითხი, რომელიც ვერ აწია ვთქვათ პარლამენტმა ეს ტვირთი და ვერ მიიღო ეს გადაწყვეტილება, არამედ პარლამენტი თვითონ მთავრობამაც ვთქვათ უკან დაიხია ამ მიმართულებით და საზოგადოებრივი თვითმმართველობის ნაწილი საერთოდ ამოიღეს, როგორც მოქალაქეების მონაწილეობის ფორმა და ეს დატოვეს, როგორც იყო კანონში ფაქტურად იმ მონაწილეობის ის ფორმები და ეს გადადეს, როგორც მონაწილეობის ფორმა. ეს იყო იმის შიშები, რომ მოქალაქეები ვერ შეძლებდნენ ამის განხორციელებას, გამოიწვევდა ძალიან ბევრ გაუგებრობას მოქალაქეებში, რომ შეუძლებელია თქვათ მოქალაქეებმა მონაწილეობის ამ ფორმით მიიღონ ადგილობრივ თვითმმართველობაში მონაწილეობა. და ასევე საჯარო ფინანსების საკითხი და დეცენტრალიზაციის კონცეფციაში იყო მსგავსი ჩანაწერი, რომ 33% მთელი საჯარო ფინანსების უნდა დახარჯულიყო ადგილობრივ თვითმმართველობებზე. შესაბამისად ამას კონკრეტულად ფინანსთა სამინისტრო ეკონომიკური ნაწილი და მთავრობისა შეეწინააღმდეგა და ეს არის გარკვეული სტრატეგია, ხო მათი დაწერილი, მათი მოწონებული იყო. რა თქმა უნდა, რეგიონალური ორდონიანი თვითმმართველობის საკითხი, მოქალაქეთა ძლიერი ფორმები მონაწილეობის, რომელიც ეს მეორე საკითხი, საჯარო ფინანსების ვთქვათ განაწილება და დღეის მდგომარეობით რაღაცა მაქსიმუმ 10%-ს არ აღემატება, 10%-ამდეც არ არის საუბარი, 10%-ს არ აღემატება ის თანხა, რომელიც იხარჯება რეგიონებში. პრინციპში ორი საკითხი იკვეთება, ხო? ერთი, რომ რამდენად შეიძლება მოხდეს დეცენტრალიზაცია ფისკალური თვალსაზრისით, ანუ ფული გაანაწილოს უკვე თავად ადგილობრივმა ხელისუფლებამ, ცენტრალური მთავრობის ჩარევის გარეშე, და მეორე მხრივ რამდენად იქნება მოქალაქე აქტიური, ხო? აი ეს ორი ძირითადი თემაა და ამ ორ თემას აი თქვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რატო შეიძლება შეეწინააღმდეგოს მთავრობა, რომელიც იწონებს ამ თვითმმართველობის კოდექსს, უბრალოდ სტრატეგიაში. მოდი ესე ვთქვათ, ეს არ არის ბოლოს უკვე ვეღარ მიყვება ამ სტრატეგიას. ეს არ არის ორი ძირითადი თემა, ეს თვითონ რეფორმა, როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა, ძალიან ბევრ სეგმენტს მოიცავს და შესაბამისად მხოლოდ ამ ორზე ფოკუსირება ალბათ პრობლემას სრულისისრულით ვერ დაგვანახებს. მთავარი ის არის, რომ თავიდანვე ვიტყოდი, რომ კონცეფციაში ციდო წინააღმდეგობრივი საკითხები, რომელზეც დაგეგმარების ეტაპზე მყოფი ავტორები ამ კონცეფციის შემოქმედები სავარაუდოდ უფრო მეტი ყურადღება უნდა გამახვილებულიყო ამ საკითხებზე, რამაც თავიდანვე გამოიწვია დისკუსია ამ რეფორმის სწორად წარმართვაზე. ამას დაემატა გარკვეულწილად ჩართულობა, მაგრამ გარკვეული
მიდგომების გამო გარკვეულ ჯგუფებად ჩამოყალიბება მხარდამჭერების და წინამძღოლების მაშინ როცა ორივე ჯგუფისთვის არსებითად მნიშვნელოვანი იყო შედეგი თვითმართველობა ამ ქვეყანაში რეალურად შექმნილიყო ეს ინსტიტუცია ამ ინსტიტუციას ემოქმედა სამწუხაროდ ამ დაპირისპირებამ გარკვეულწილად ეს დაპირისპირება გარკვეულწილად მე საზოგადოებაზეც გადავიდა და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მე დღემდე მგონია 2004 წლიდან მაქვს პატივი ამ პროცესებში ვიყო ჩართული სხვადასხვა თუნდაც სამთავრობო თუნდაც არასამთავრობო სექტორიდან და ვიტყოდი რომ ალბათ პოლიტიკურ სპექტს უჭირს ამ რეფორმის თაობაზე საუბარი ხშირად მხოლოდ იმის გამო რომ საზოგადოებიდან თვითმართველობაზე დაყვეთ არის ძალიან დაბალი შესაბამისად ინტერესი თვითმართობის რეფორმისადმი ჩდება მხოლოდ არჩევნების წინ და შესაბამისად ეს მთლიანობაში ძალიან ძიმე თემაა. ამას დაემატა ის რომ სხვადასხვა პლასტებს უნდა შეხებოდა ავტორები ამ კოდექსის შესაბამისად ის პოზიტივები თითქოს რომელიც დარჩა რომ გამგებელი ან მერი თემში იქნება არჩეული ეს არ არის იმხელა პოზიტივი რომ ამისთვის ვიძახოთ რომ რეფორმა ძალიან წარმატებულია იმიტომ რომ ვიღაცას აირჩევენ ხა პირდაპირ იმიტომ რომ არსებითად მთავარი ღერძი მამოძრავებელი თვითმართველობის არსი არის რომ საკრებულო იყოს ძლიერი და საკრებულო წარმართავდეს პროცესებს. ეს ამ კოდექსში სამწუხაროდ აღარ არის. ან ისეთად აღარ არის. ეს სადისკუსიოდ გვექნება გადაცემის შემდეგ. ნაწილში ახლა რეკლამა ჩვენს გადაცემაში და რეკლამის შემდგომ ჩვენ შემოგთავაზებთ ცალკეული პოლიტიკოსების, აი პოლიტიკური სპექტრის ცალკეული წარმომადგენლების კომენტარებს იმასთან დაკავშირებით თუ რამდენად არის მზად პოლიტიკური კლასი თვითმართველობის რეალური რეფორმისთვის. პარლამენტმა ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი პირველი მოსმენით დეკემბერში მიიღო. დოკუმენტში შესული ცვლილებები პოლიტიკური დებატების საგანი გახდა. ცვლილებები შეეხო ცალკეულ ნაწილებს, მაგრამ არსებითად გენერალური ხაზი ასე ვთქვათ რეფორმაზე შენარჩუნებულია. ეს იყო დაკავშირებული იმასთან, რომ ოდნავ შემცირდა ტემპები ტერიტორიული ოპტიმიზაციისა, შეიცვალა ფორმა რეგიონულ დონეზე საკონსტიტუციო საბჭოებისა და საზოგადოების საბჭოები, რომლებიც დასახლებებში უნდა შექმნილიყო, ეს დროში ოდნავ გადაიწევს და ცოტა უფრო მოდიფიცირებული ფორმით. კოდექსის თანახმად თვითმართველი ქალაქების რიცხვი 12-მდე გაიზრდება. ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსი ფუნდამენტურად ახალ სისტემას გვთავაზობს ჩვენ, რომლის მიხედვითაც პირველ ეტაპზე გამოიყოფა 7 მუნიციპალიტეტიდან ქალაქები. ქალაქების შემდგომ დარჩენილი სოფლები ქმნიან თემებს და იქ იქნება როგორც ქალაქებში ასევე სოფლებში პირდაპირი წესით, როგორც თემებში პირდაპირი წესით არჩეული მერები და გამგებლები. თვითმართველობის კოდექსის განხილვაზე და კენჭისყრაში საპარლამენტო უმცირესობას პოლიტიკური ბოიკოტის გამო მონაწილეობა არ მიუღია. არასაპარლამენტო ოპოზიცია თვითმართველობის კოდექსს კრიტიკულად აფასებს. კარჩაკეტილობა მიცი სწორედ ეს რომ რაღაცა უცნაურმა შიშებმა წამოიწია წინა პლანზე, მითქმა მოთქმა გაჩნდა, მერე მოგეხსენებათ იყო პატრიარქის განცხადება და ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში გამოიწვია ის, რომ ის ელემენტარული, რაც ჩადებული იყო თვითმართველობისაკენ გადადგმული პოზიტიური ნაბიჯების სახით, ისიც იქნა ამოღებული და შეიძლება ითქვას, რომ მივიღეთ აბსოლუტურად ისევ გამოშიგნული თვითმართველობა, სადაც ჩვენ არ ვირჩევთ სოფლებში არანაირ წარმომადგენლობას, მუნიციპალიტეტების დონეზე და გამგებლების მუნიციპალიტეტის მერებისა და გამგებლების არჩევა არის ერთადერთი პოზიტიური შემადგენელი აი ამ ახალ კანონმდებლობაში, ეს მართლაც ძალიან კარგია, მაგრამ იმის იქეთ ჩვენ ვერ წავედით. თვითმმართველობის კოდექსი არ არის წარმატებული რეფორმა. ერთადერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და გაითვალისწინეს, რომ ჩვენ თვითმმართველობა შემოგვეღო მუნიციპალურ დონეზე, რაც ჩვენ ვითხოვდით და ეს ხორციელდება და არა რეგიონალურ დონეზე, იმიტომ ეს არ არის თვითმმართველობა, ეს ტერიტორიული მოწყობაა, ეს საკე სხვა განხილვის საგანია. დანარჩენი ძალიან ბევრ ხარვე შეიცვალს ისეთ მნიშვნელობის ხარვეზებს, რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრი კამათი მოგვიწევს ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და ხელისუფლებასთან. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ რა, რომ სიჩქარის გამო და მხოლოდ იმის გამო, რომ
ამ რეფორმასთან ასოცირდებოდა მათი მერობის კანდიდატი, პოტენციური ნიშნა ირჩიონ, ბევრი შეცდომა დაუშვეს, არ იყო განსაზღვრული ის, ასე ვთქვათ, საფრთხეები, ის გამოწვევები, ის სუსტი მხარეები, რომელიც შეიძლება ნებისმიერ სტრატეგიულას და დაგეგმის დროს ნებისმიერ რეფორმას გააჩნდეს და ამ გამოწვევებზე არ იყო სათანადო, ასე ვთქვათ, პასუხები წინასწარ მომზადებული. თვითმმართველობის კოდექსის მეორე მოსმენა პარლამენტში უახლოეს დღეებში გაიმართება. ჩვენ კვლავ განვაგრძობთ დისკუსიას და ახლა მოვისმინეთ ცალკეული პოლიტიკოსების კომენტარები. თქვენ საუბრობთ ბატონ დავით ზუსტად იმაზე, რომ არ არის მზაობა თითქოს პოლიტიკურ ცალკეულ პოლიტიკოსებში, ამ მთლიანად პოლიტიკურ ყველა პოლიტიკურ პარტიასაც არ აქვს ეს მკაფიო ჩამოყალიბებული პოზიცია. საზოგადოებიდან დაკვეთა არ არის, შესაბამისად პოლიტიკური სპექტრი ნაკლებად რეაგირებს ამ საკითხებზე, თუ არა არჩევნების წინ, როცა წდება თითქოს ბედი, ვინ შეიძლება მეტი ადგილი ვიღაცას ერგოს. ეს კარპოცოდ განაპირობებს. ეთახლებით ამოსაზრებას ვამაყობ. თქვენ ერთ-ერთი ავტორი ბრძანდებოდი, ხო, იმ ავტორთა ჯგუფის წევრი, რომელიც მუშაობდა ამ კოდექსზე. რითი ზომავდით იყო თუ არა დაკვეთა საზოგადოების? საზოგადოების და პოლიტიკური პარტიები, რომლებიც თანამშრომლობენ ან არ თანამშრომლობენ, ისინი რითი ზომავდნენ ამას? ბატონო დავითმა ამ შე 2004 წლიდან არის ჩართული ამ საკითხებში. ბატონი დავითი მე უფრო ადრიდან, მე 20 საუკუნიდან, 90-იან წლებიდან ამ საკითხებზე. გასული საუკუნიდან. და ყოველთვის ჩვენ ქონია რეგიონებთან შეხება, საკრებულოებთან, მაშინდელთან, მოსახლეობასთან და ეს მზაობა და ეს მოთხოვნა იყო ყოველთვის. მაგალითად, როდესაც პრეზიდენტი ნიშნავდა გამგებლებს რაიონებში, მაშინდელში ყოველთვის იყო ეს მოთხოვნა, რომ ჩვენ აგვარჩევინეთ და აქედან იყო ცენტრიდან, რომ ჯერ ადრეა თქვენ არ ახართ მზად და ასე შემდეგ. ეს რიტორიკა სამწუხაროდ დღესაც ისმის. ანუ რიტორიკა თვითმმართველობის მიმართ ცენტრალური ხელისუფლებიდან გულისხმობ გარკვეული ნაწილიდან არ იცვლება. და თუ სწორად აღნიშნა, რომ ვთქვათ, არჩევნების წინ აქტუალური ხდება ოპოზიციურ პარტიებში თვითმმართველობის რეფორმა და ყველა საპარლამენტო არჩევნების წინ ოპოზიცია ითხოვს თვითმმართველობის გამტკიცებას, უფრო მეტ დეცენტრალიზაციას ხელისუფლების და ასე შემდეგ. მაგრამ გამარჯვებული ძალა, რომელიც მოდის შემდგომ გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ, ხანმოკლე პერიოდის, უარს ამბობს ამ დეცენტრალიზაციის პროცესზე და ძალიან კარგად ერგება არსებულ სისტემას, ხო? ესე მოვიდა, თქვა, თავის დროზე გვალმაგიდას, რომელიც პირდაპირ გამზადებულ სისტემაში მოხვდა ხელისუფლების, ხო, იმ ვერტიკალში, შემდგომ ხელისუფლებას და ვარდების რევოლუციაზე შემდგომ ესე მოხდა და უფრო გამტკიცდა ეს ცენტრალიზაციისკენ მიმართულება და რაღაც ტენდენცია დღესაც ასეთია, ჩანს. იმიტომ რომ ის ამბიციური გეგმა, რაც თქვა, რომ აი 4 მიმართულებით იყო დაგეგმილი რეფორმა და ეს თავიდანვე შეუძლებელი იყო. თუ ნება იქნებოდა პოლიტიკური და ხელისუფლების ცენტრალური, ეს რეფორმა განხორციელდებოდა. შეიძლება რაღაცა ხარვეზები ქონოდა მას და არ არსებობს რეფორმა, რომელიც ხარვეზი არ ქონდეს განხორციელების პროცესში, მაგრამ ეს რეფორმა ისეთია, რომ ცალ-ცალკე ვერ განახორციელებ. ანუ ერთბაშად უნდა შეცვალო მიდგომა ცენტრალურმა ხელისუფლებამ და აიღო აქცენტი დეცენტრალიზაციისაკენ და არა ცენტრალიზაციისაკენ. სხვა შემთხვევაში ეს ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ 20 წელი დავკარგეთ უკვე. ეს დამატებით, უბრალოდ დავამატებდი, იმდენად გამოიშიგნა თუნდაც იმ კარგი ელემენტებისგან ეს კოდექსი. მაშინ იყო ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა, რომელსაც მე პირადადაც იმ სამუშაო პროცესში, ვთქვათ, დამატებით სხვა საფრთხეობა დავითქვამდი და ავტორებს და ამ შემთხვევაში სამინისტრო იყო ამ კანონპროექტის ავტორი და არა ჩვენ, ვინც აქ ვზიართ. ვეუბნებოდით რეკომენდაციას ვაწვდით, შევაძლებდით, რომ ეს საფრთხეები იყო. თუმცა იმდენად გამოიშიგნა იმ კარგი ელემენტებისაგან, რომ დღეს რაც დარჩენილია, მასში დევს 3-4 ძალიან მსუქანი, მსუყე, შეიძლება ითქვას ისეთი ჩანაწერი, რომელიც აბსოლუტურად ამ თვითმმართველობას ბჭყალებში კეთილგანწყობილი ცენტრალური მმართველის შემთხვევაში აბსოლუტურად ნიველირების საშუალებას მისცემს თვითმმართველობის. კი ბატონო, თქვენ ის ნებართვით, მაშინ გადავიდეთ იმ ტექნიკურ საკითხებზე, რაც მე თავიდანვე გავმიჯნე პოლიტიკის საგნიდან. თუმცა ძალიან რთულია გავმიჯნო, თუმცა არჩევითობა შეეხება. დიახ, მაგრამ არჩევითობა თავისთავად რა არის იცით? ეს არის პოლიტიკური ფანდი. ანუ თავისთავად რო აი ამოვაფაროთ მთელი რეფორმის მოტივი იმას, რომ აი გამგებელი ირჩევა და პირველად აირჩევა საქართველოს, ეს არ არის სწორი.
საქართველოში პირდაპირ არჩეულ მერები და გამგებლები 2002 წელსაც იყვნენ. მაშინ 54 ქალაქის მერი პირდაპირ აირჩეოდა და ასევე საკრებულოს მერი აირჩეოდნენ ქვედა დონის თვითმმართველობის წარმომადგენლები. ამ მთავარი არის შემდეგ: რეფორმის პროცესს უნდა მართვა. და მე მაქვს პატივი ვიცნობდე საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრს, რომელმაც 93 წელს დაასრულა საფრანგეთში თემთა გაერთიანების რეფორმა, ჟან-პოლ ჟაბუ, შეიძლება დათოც იცნობდეს, რომელმაც როცა ჩავეკითხე პირდაპირ თქვა, თუ რეფორმის პროცესი არ იქნა სწორად მართული, ნებისმიერი ტექსტი, რომელიც დგას რეფორმის უკან, რეფორმის ბოლოსთვის ხდება პირდაპირ ევილ, ანუ ბოროტებ. აქ ეს პრობლემა ვქონდა. მაგრამ ეს თუ მარტო განვიხილავთ როგორც არჩევითობის თემას პრიორიტეტულს, მაგრამ თუ ყველა იმ საგრძნობს, რასაც თქვენ წარანსაუბრობდით, ხო? ანუ პროცესი შემდეგ თუ ის ოთხივე კომპლექსურად განხორციელდებოდა, მაშინ იყო რისკი. არის იყო ეს ჩანაფიქრი, ოთხივე კომპლექსურად განხორციელებას ძირითადად იყო ბატონი კოტეს და იმ არასამთავრობო ორგანიზაციების თავის ტკივილი. თვითონ სამინისტროს მიერ თავარი პრიორიტეტი ჰქონდა მინიჭებული ეგრეთ წოდებულ ტერიტორიულ ოპტიმიზაციას. ამ ტერიტორიული ოპტიმიზაციის გატანისთვის ძირითადად მათ მოუწიათ კონსენსუსის წასვლა სამინისტროებთან. ისიც არ გახლავთ ბატონო ზვიად მართალი, რომ ამას ერთხმად უჭერდა მთავრობის ყველა წარმომადგენელი, მათ შორის იმ კონცეფციასაც მხარს. თქვენ იცით ალბათ ფინანსის მინისტრის პოზიცია, იცით და ბატონი კოდე უშუალოდ მთავრობის სხდომა არ არის ღიად და უბრალოდ გადაწყვეტილება. მაგრამ ბატონი კოდე მონაწილეობდა ამ შეხვედრებში და ძალიან კარგად იცის, რომ ერთნიშნა დამოკიდებულება მთავრობის მიერ მხარობისგან არ ყოფილა ამ კოდექსის მიმართ. აქედან მოიწონა კოდექსი. საბოლოოდ მოიწონა, მე ვფიქრობ, მართლობის სტრატეგია. სტრატეგიას და კოდექსიც. კოდექსის მთავრობის სხდომაზე დამტკიცდა და საკმაოდ სწრაფად და მე ვფიქრობ, რომ ძირითადად მაინც ერთი ადამიანის ავტორიტეტით, რომელიც იყო პრემიერ-მინისტრი მაშინდელი. თუმცაღა კიდე ერთხელ ვამბობ იმის გამო, რომ აქ საუბარი იყო ფართო საზოგადოებრივი ჩართულობაზე, ხო, როცა 14 არასაპარლამენტო პარტია უშუალოდ გამოდის ამ კოდექსის წინააღმდეგ. როცა საკმაოდ დიდი შეკითხვები ამაზე, თუ რამდენად იყო ჩართული თვითმმართველობის წარმომადგენლები. არის მთელი არასამთავრობო ორგანიზაცია, მაგალითად მე არ ვიცი დღეს მე ვფიქრობ, უნდა ყოფილიყო ქალბატონი ნინო ჩხობაძე, რომელიც არის დედამიწის მეგობრები, ხო, მწვანე თანამოძრაობა. იქ მთელი ამ კოდექსში ჩვენ ხოლმე ნახულობთ, ვხედავთ თვითმმართველობის შესახებ კოდექს, მაგრამ მას მთელი თანდევი სექტორული კანონმდებლობა აქვს, მათ შორის ჰაერის შესახებ კანონმდებლობა, სივრცითი გეგმარების შესახებ, იქ ბუნების დაცვის სალინიციაციო კანონმდებლობა. ამ ორგანიზაციას, მწვანეთა მოძრაობას, ამის შესახებ, მათ ამის შესახებ გაიგეს ჩემგან. ეხლა ვთქვათ, რომ ეს პროცესი იყო მონაწილეობით, ეს არის საიდუმლო იყო ეს პროცესი. საიდუმლო არ იყო, ეს იყო კონკრეტული ჯგუფის თავგანწირული მცდელობა, რომ დროის მოკლე მონაკვეთში ეს ყველაფერი გაეტანა. თავგანწირვა იყო ბატონოს. ეს დროის მოკლე მონაკვეთში ვერ ვიტყვი, უბრალოდ შეზღუდული იყო დრო ბუნებრივად, იმიტომ 2014 წელს არჩევნებია, ანუ წელს არჩევნები უნდა ჩატარდეს, ამიტომ 2013 წელს უნდა დასრულებული იყო რეფორმაზე და კანონმდებლობაზე. კიდე ერთი იმიზია, მე როგორც მომკითხე. იმიტომ რომ 2014 მაშინ გამოდიოდა, რომ ჩვენ 2017-18 წლამდე უნდა გადაგვედო და შემდგომ, ანუ ეს რეფორმა არის ისეთი რეფორმა თვითმმართველობის, რომელიც მოითხოვს სწრაფ გადაწყვეტას. თუ ჩვენ ეს არ გადავწყვიტეთ და მიეჩვია პოლიტიკური ინსტაბლიშმენტი, ანუ მართველი ძალა ამ სისტემაში ცხოვრებას და მართვას, ის უკვე აღარ მოინდომებს. და ეს ჩვენ მრავალი მაგალითი გვაქვს ამისი. იმიტომ რომ ეს სისტემა ისე არის აწყობილი, რომელიც ძალიან კომფორტულს ხდის გარკვეული დროის პერიოდის განმავლობაში ცენტრალური ხელისუფლებისათვის მართვას. აქედან გამომდინარე, პროცესი იყო ღია. მარტო იმ საბჭოში, რომელიც შეიქმნა სამინისტროსთან და პარლამენტის თვითმმართველობის კომიტეტთან, 20-მდე 20 თუ 21 არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი იყო და ექსპერტი გაერთიანებული. პლუს ამას იყო სამუშაო ჯგუფები, სადაც ვისაც ჩვენ ვიცნობდით და თუ იცნობდა, რა ვიცი, აგერ ეძახოდნენ და ყველა მოდიოდა მოწინააღმდეგეც მომხრეც. ეხა გარკვეული იყო ესეთი შემთხვევები, რომ რაღაცა არასამთავრობო ორგანიზაციებს ასახელებდნენ, მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას ასახელებდნენ ესეთი კომპიუტერების გამავრცელებელი თუ კომპიუტერული ცოდნისო, რომელიც შექმნილი იყო და რატო იმათ არ დაუძახეთო. ანუ
ეს იყო ღია მედიაში ვებგვერდი ფუნქციონირებდა, ანუ ვისაც დაინტერესებს, ვინც დაინტერესებული იყო ამ საკითხებით, ყველა შეეძლო მოსვლა. მეორე რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს და ასე ვთქვათ სხვა დაინტერესებულ პირებს. 1 მარტს თუ მე ხსენება არ მაგალოდოს 2013 წლის დამტკიცდა ეს სტრატეგია, ხო? Та садац иго ძალიან დეტალურად კონკრეტულად გაწერილი თუ რას აპირებდა ხელისუფლება. ეს იყო როგორც აღინიშნა თქვა რეგიონული თვითმმართველობა იქნებოდა თუ ორდონიანი თუ სოფლებში საზოგადოებრივი საბჭოები ასე შემდეგ. Аравис აღშფოთება არ გამოხდებს გარდა ვიწრო ექსპერტთა ჯგუფისა, რომელიც ძალიან შემიძლია თქვა 2004 წლის და 2005 წლის ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩატარებული რეფორმების ერთ-ერთი ავტორები იყვნენ და ისინი რა თქმა უნდა ჩვენ მაშინაც ჰქონდა ზუსტად ეს კონცეფცია წარდგენილი ხელისუფლებისათვის და ამაზე 2002 წლიდან დაიწყო მუშაობა და არა ამ ერთ წელიწადში. თავარია რომ შენიშნები რიგ შემთხვევაში იყო ძალიან ობიექტური. რომელიც კონცეფციის დამტკიცებამდე უნდა განხილულიყო და ჯობდა რომ უკეთესად დაგეგმილიყო. ამაზე აბსოლუტურ სპექტს არ ამოუღია რომ ქვეყანა იღუპება, იმიტომ სტრატეგია დაამტკიცა ხელისუფლებამ, ხო? დამეთანხმებით არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ და ღია დოკუმენტი იყო, ხო? რეგიონებში მოეწყო, მარტო ყველა რეგიონში მოეწყო განხილვა როგორც საკრებულოებთან, ასევე არასამთავრობო სექტორთან. მაგაც მანდაც ორმაგი მიდგომა იყო. ერთი იყო რომ სამინისტროს მიერ ჩატარებული რეგიონალური შეხვედრები და ამავდროულად იყო მეორე ჯგუფი, რომელიც ასევე იგივე სტრატეგიაზე ესაუბრებოდა სხვა ფოკუს ჯგუფებს. Да, შესაბამისად განწყობები აბსოლუტურად სხვადასხვა რამეს ვამბობ. ამიტომ ეს განხილვაზე ვიტყვი რომ ეს ხეთ ბევრის მომცემს ვამბობ, რომ ღია ყველა მიწოდა, ყველა მიწოდა იქ იგივე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ იმ შეხვედრებს, მაგრამ არავის კი იყო იმ შეხვედრებზე გამოთქული ზოგი სკეპტიკურად უყურებდა ზოგს ესე ნუ სხვადასხვა მოსაზრებები, მაგრამ ესე მობილიზებულად პოლიტიკურ პარტიებს არანაირი წინააღმდეგობა არ გამოუთქვათ იმ პერიოდში. მანდატები შინაარსი რაში იყო გარდა იმ კონცეპტუალური მიდგომებისა უმეტესობა შეიძლება არ იყოს და ძირითადად რაზეც იყო ამ მოცემულობასაც ხაზი გაუსვათ თორე ის კი არა რომ ინტერესი რო ყოფილიყოს ყველა გაიგებდა მონაწილეობას მიიღებდა თქვა საბჭოს მუშაობაში ან სამუშაო ჯგუფების მუშაობაში რომელიც რეალურად ფორმალურად მართლა ესეთი კაი წარმომადგენლობით ისია იყო თუმცა რეალურად მონაწილე მაგ საბჭოში ვინც რეალურად რაღაცა და რაც იყო ამაზე საუბარი რეკლამის დროა და რეკლამის მერე მართლა გავარკვიოთ იმის გამო რომ არ მონაწილეობდით ან არ დამიძახეს გაუბრაზდი თუ იმის გამო რომ კოდექსი არ ვარგა აი ამაზე ვისაუბროთ ჩვენ დასკვნით ნაწილში და ახლა რეკლამა ჩვენს გადაცემაში განვაგრძობთ დისკუსიას დღეს თვითმმართველობის რეფორმაზე ვსაუბრობთ. მოსალოდნელია უკვე უახლოეს დღეებში იმ კოდექსის დამტკიცება, რომელიც უკვე ორი მოსმენით მოისმინა საქართველოს პარლამენტმა თვითმმართველობის კოდექსს გულისხმობთ და გავარკვიოთ რეალურად საიდანაც დავიწყეთ ჩვენ დღეს საუბარი იქნება ნუ გოგა თქვენ დამეხმართ რომ მეორე ბოქში თქვენ პრაქტიკულად ცდას ვერ მოგეცით. რა დავკარგეთ ამ კოდექსიდან ჩვენ მოქალაქეებმა, რაც იყო მნიშვნელოვანი ჩვენთვის და რატომ დავკარგეთ? თუ იყო ეს ჩაწერილი ამ კოდექსში? კი. ასე იგი, თვითმმართველობას თუ ჩვენ განვიხილავთ როგორც მოქალაქეების კონსტიტუციურ უფლებას. ამ კანონში რაც იყო თითქმის ყველაფერი იყო მოქალაქეებთან უშუალოდ დაკავშირებული, მაგრამ უშუალოდ მოქალაქისთვის თვითონ თვითმმართველობის პრინციპის განხორციელებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით მაინც არის მონაწილეობის ფორმა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და არა მთლიანად ამ კანონის თქვა დედა აზრი ეს არ ყოფილა, დავკარგეთ მონაწილეობის ფორმა თვითმმართველობაში მოქალაქეთა მონაწილეობის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ კანონში ვერ ავირჩევთ? არა, მე გულისხმობ არა არჩევნებით საშუალებით მონაწილეობას, არამედ უშუალოდ არჩევნების შემდგომ, არჩევნებიდან არჩევნებამდე მონაწილეობის პროცესში გათვალისწინებულში. ეს იყო საზოგადოებრივი თვითმმართველობის ფორმით გათვალისწინებული, ანუ ეს გულისხმობ და თვითონ მუნიციპალიტეტში შემავალ დასახლებებში არჩევას, საერთო კრების ჩატარებას, საბჭოების არჩევას, სოფლების საბჭოების არჩევას, რომლებიც მონაწილეობას მიიღებდნენ და ამუშავებდნენ კონკრეტულ საკითხებს თავისი სოფლისთვის და დასახლებული პუნქტისთვის მნიშვნელოვან საკითხებს მიიღებდნენ მონაწილეობას, თქვათ ასეთ კონსოლიდირებული ფორმით საკრებულოს სხდომებში და ასევე ეს იქნებოდა საჯარო სამართლის იურიდიული ფორმით ჩამოყალიბებული, რომელსაც ექნებოდა საკუთარი თქვათ ქონება ან გადაცემული დროებით სამართავად გადაცემული ქონება იმ სოფელში და რეალურად ეკნებოდა ბერკეტები მოქალაქეს რომ ჩართულიყო თვითმმართველობაში და არა არჩევნებიდან არჩევნობდა ხმის მიცემის საშუალებით ეკონტროლებდა თვითმმართველობა.
მაგრამ გარდა ამისა, კონცეფციაში ასევე ჩადებული იყო ორწლიანი არჩევის ვადა, რომელიც მერე უკვე კანონში აღარ გადმოვიდა. ეს თუ მაგალითად ერთ-ერთი მოტივაცია ის იყო, რომ მოქალაქეების მონაწილეობის ფორმა, როგორც არის საზოგადოებრივი თვითმმართველობა, ამას მოქალაქეები ვერ განახორციელებდნენ, იმიტომ რომ მათ არ აქვთ შესაბამისი ცოდნა, უნარები იმისი, რომ განახორციელონ ეს ვთქვათ ფორმა მონაწილეობის, მაგრამ თუ ეს არგუმენტია, მაშინ ის არის, რომ ორწლიანი ვადა იქნებოდა მაშინ ყველაზე ეფექტური კონტროლის საშუალება, იმიტომ რომ თუ მაგალითად ბატონ დავითის მოსაზრებაც იყო ამ საკითხთან დაკავშირებით ჭინაწის, რომ ეს იქნებოდა საკმაოდ პრობლემური თვითმმართველობისთვის, თვითონ მოხელეებისთვის, რომლებიც თქვათ ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესთან დაკავშირებით იქნებოდა ეს პრობლემური, მაგრამ ხო, ერთი წელი არჩევნებში გეხარჯება და მეორე წელს არჩევნები მოდის, ეს აღარ მოს სოფლის საბჭოსთვის შეიძლება. არა, არა, მუნიციპალიტეტებსაო, მუნიციპალიტეტებს. მოდი გავმიჯნოთ, თუ შეიძლება სწორად რო აღნიშნოთ. ლაპარაკი თავის დროზე პროექტის დონეზე იყო, სოფლის დონეზე გარკვეული მონაწილეობითი ინსტრუმენტი შექმნილი იყო. თუმცა ამ მონაწილეობითმა ინსტრუმენტმა შეიძინა ფაქტიურად სოფლის დონეზე თვითმმართველობის ფუნქციებით, ფინანსებით, ასე შემდეგ. არა, რატო დაიკარგა ეს ფორმა? ეხა ეს არის საჯარო ფლებს მოსახლეობა საერთოდ არ აინტერესებს, ის რა იყო, იქ როგორ იქნება. იმას უნდა ის ფო, ანუ ეს ფორმა ყოფილიყო, ეს შეიძლება გარკვეული ჯგუფის. ეს არის უკვე საექსპერტო ის, ხო? ფაქტია, რომ საექსპერტო არის. საზოგადოება უნდა იცოდეს. არის ზუსტად იმ მოსახლეობა. საზოგადოება უნდა იცოდეს, რას გეკმაყენ და რატო ამოვარდა. სოფლში მცხოვრებმა მოქალაქემ ხო ნამდვილად იცოდა, რომ ის საბჭო, რომელსაც აირჩევდა, სამკაციანი იქნებოდა თუ ხუთკაციანი იქნებოდა საზოგადოებრივი. ეგ იყოს კიდე ერთხელ ვამბობთ, ილუზორული დემოკრატია და გეტყვით. ძალიან მარტივია ყველაფერი. ჩვენ აი ამ კოდექსით პირველად ვარიანტ არაფერს განსხვავებულს არ ითვალისწინებთ ეს კოდექსი, ვიდრე არის სათემო ორგანიზაცია, რომელიც დღესაც შეუძლია ნებისმიერ სოფლის მოქალაქეს შექმნას. უბრალოდ ეს კოდექსი ავალდებულებდა საკანონმდებლო ჩარჩოს ამბობდა და ამბობდა, რომ ეს მონაწილეობა ამ კრებაში იყო საშუალება. არა, ეს იყო შესაძლებლობა სოფლის მოქალაქეს. მერე გარდა იქ სამძულებით ფორმა დაგეგმილი წევრი ამ საბჭოსი სოფელში მაცხოვრებელი ვინც იყო. ხარ ეხა ნუ არა, ეგრე წავედით კაც, თავიდან ეგ შემოთავაზება იყო. სოფელში მაცხოვრები მოქალაქეები აირჩევდნენ ამ. კი, მაგრამ მან შეიძლება ეს არ იყო, აი საუბარი აქ რაზე არის. ეგ ყველაფერი გადაწყვეტილების მიღებით არის. გარდა იმისა, რომ აბსოლუტურად კეთილი განსახულებები არასამთავრობო ორგანიზაციებს არის სახელმწიფოს და სამართალს ეხება, ხო? არ შეიძლება ადმინისტრაციული ფუნქცია ქონდეს სამოქალაქოს. რა ადმინისტრაციული ფუნქცია ექნებოდა სოფლის საზოგადოებრივ თვითმმართველობას? სოფლის საზოგადოებრივ უამრავი ფუნქციის დელეგირებაზე, გამგეობიდან, საკრებულოდან, რომ ეს ფუნქციები განახორციელდა. ხო და რა იყო, რა იყო ეს ფუნქციები? ეს ფუნქცია იყო საერთო სარგებლობის მიწის რესურსის განკარგვა, ეს ფუნქცია იყო ტყის რესურსების განკარგვა, ეს ფუნქცია იყო გარკვეული მომსახურების მიწოდება, მათ შორის თუ არსებობს სკოლამდელი დაწესებულებები, მათ შორის ტენდერების ჩატარება, იყო სოფელში გასაკეთებელი პროექტების მათმიერ განხორციელება, ეს თან უაპელაციოდ რაც თავარი, ანუ ის ფაქტიურად ეს საბჭო უკვე ვალდე იმ ჩანაწერებით ფაქტიურად პირდაპირ მონოპოლისტი ხდებოდა იმ მუნიციპა იმ სოფელში. აბა იმ სოფელში სხვა ვინ უნდა იყოს? არა, როგორ ან მან მოდიო, თან საუბარია რაღაცა მასში არის ამისთვის სპეციალური სატენდერო პირობები და და სატენდერო პირობებს აწდებოდა ეს სოფლის სპეციალობა. რა თქმა უნდა, თავისუფლად შეეძლო იქ კანონის ჩანაწერი. ეს არის საჯარო სამართლის სუბიექტი, ის იყო სამოქალაქო. ანუ აქ საუბარია. არეული იყო საერთოდ. ეხლა პოტეს ეგ წინს როცა ვამბობთ, მაგრამ როცა ამბობ, რომ ობიექტურმა ფაქტორებმა გამოიწვია ეს რეფორმის ჩაშლა, ობიექტური ფაქტორი იყო ის, რომ არ შეიძლება კაცმა დაწერო კანონი და სამოქალაქო სამართლის პირს დააკისროს საჯარო სამართლის პირის ფუნქცია. აი აქ იყოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი. საჯარო სამართლის იურიდიული პირის შექმნა სამოქალაქო სამართლის ფუნქციებით, სამოქალაქო სამართლის იურიდიული პირის ფუნქციებით არის ნონსენსი. ეს სამოქალაქო სამართლის იურიდიული პირი რაა? კერძო სამართლის. კერძო სამართლის. ამ შემთხვევაში ადამიანებისთვის, აი მოსახლეობისთვის, როცა ვამბობთ, რომ ამას უჭერდა თუ არ უჭერდა საზოგადოება მხარს, არ უჭერდა და ერთი განცხადება იყო ეკლესიის საისა, რა ქვია, საკმარისი, იმიტომ რომ დღესაც ნებისმიერი გამოკითხვით 52% თუ მეტი საქართველოს მოსახლეობისთვის, რომ ეს რეფორმა არის საქართველოსთვის საფრთხე. რატო? იმიტომ რომ გაუგებარი იყო რა ტერიტორიულ ოპტიმიზაციას ვაკეთებდით და გაუგებარი იყო რას ვაკეთებდით სოფელში. მოსახლეობის გასაგები, მისთვის არის, რომ ის რწმუნებული, რომელიც დღეს დანიშნული არის რაიონის გამგებლის მიერ, არემორჩილება სოფელს,
რომლის საქმიანობა არ კონტროლდება მოსახლეობის, მე ხალხი ითხოვდა და ამის ფირებიც არის და ტელევიზორში რომ არის იყოს სადარჩევი აი ეგ არის ხალხის სადარჩევი ჩაენაცვლები და იმ თამჯდომარეს რომელიც არის რომელიც იქ საარჩევნო პროცედურა საერთოდ ავირჩიოთ ერთი კაცი თუ ავირჩიოთ საბჭო არა მე იქაც ერთი კაცი ირჩეოდა იქაც არა კი ეს რასაც ეს ანუ ამ კანონ პროექტში და ამ კანონში იყო შემოთავაზებული ეს იყო აბსოლუტურად საერთო კრების მე ანუ არა არჩევნები კლასიკური არამედ შეიკრიბებოდა სოფლის საერთო კრება სოფლის საერთო კრება აერჩევდა რაღაც საბჭოს ეს საბჭო აერჩევდა რაღაც თავმჯდომარეს და ეს თავმჯდომარე იყო შემდეგ ხდებოდა ფაქტიურად სოფლის ხელისუფალი მაშინ როდესაც ესეთი საჯარო ვეჩეს წესით ამგზადა წვეტა ეს თემა ასე ვთქვა დღევანდელი კოდექსი ამას არ ითვალისწინებს და დანაკარგია არ არის არჩევითი თანამდებობა მოკლედ ვარგავდეთ იმიტომ რომ ბატონმა კოგამ ასე დასვა საკითხი რომ ჩემი სოფელში მცხოვრები მოქალაქის მონაწილეობა ამ პროცესში არის ის რომ მე ესეთი საბჭო ამერჩია და მე ამისი უფლება აღარ მექნება. სწორი აბსოლუტურად ბატონი კოკა და ჩვენ აი ჩვენო ორგანიზაციამ კანონ პროექტი რაც შესთავაზა საქართველოს პარლამენტს სწორედ ეს იყო რომ იქ რეალური არჩევნები იყოს ბიულეტინით არჩევნები სოფ ტერიტორიულ ერთეულს სადაც დღეს ჩვენებული აი ეს საბჭოში კი არ ქონდა თქვენ გადა სოფლების გაერთიანებაში ეს არის იქ რასაც ეს არის პრობლემა რომ ავირჩიოთ ხელისაწევი თუ ავირჩიოთ ბიულეტენი სოფლისაწევი ეს იყო რომ ამ მოსახლეობისთვის ეს იქნებოდა დასახლებული სოფელი დავარქვა თუ ქალაქის უბანი ჩვენ ამ პუნქტის ამოღებით საზოგადოებით თვითონ წავართვით მართ უფლება რომ საკუთარი გარკვეული საკითხთა წრეთ ვითომ მეუბნებიან ანუ და ზუსტად ერთი წამით ანუ ის რომ არასამთავრობო ორგანიზაცია შეუძლია ნებისმიერ ადამიანს შექმნას ეს არის ხო ნუ შეუძლია და რა ამერი და შექმნილი არის და რას წვეტენ ანუ მას არანაირი ამ ჩამოყალიბებდა რას გადაწყვეტავდა და იყო ჩამოწერი წაღა კარგად თქვენ თქვენ ჩამოყალიბეთ რა უნდა გადაეწყვეთ რა უნდა გადაეწყვეთ მუნიციპალიტეტის და სოფლის სავარაუდო მისმიერ ხელშეწყობით მოსულ ადამიან შორის ჩეულებრივი კორუფციული გარიგება აი ზუსტად ნებისმიერ ტენდერს აი ამ ფობიებით დამოწერილი გარეშე მისცემ ზუსტად აი ესეთი ფობიების გამო რომ ეს იქნებოდა კორუფციული ეს რომ იქნებოდა რაღაცა პარტიის აი მართლობის პრინციპი და აი ეს ფობია რაშუაშია თითქმის გამოწეული პრობლემებით მიიღო ხელისუფლებამ გადაწყვეტილება რომ საერთოდ არ გვინდა ანუ საკუთარ ანუ ისე ცენტრალიზაციას შეუწყო ხელი და მოსახლეობა ზუსტად აი ესეთი ექსპერტული ჩარევით კი იყო რაღაც შენიშვნები და ამის გათვალისწინება იყო შესაძლებელი რა დოზით შეიძლებოდა მაგრამ დღეს დარჩა ფაქტიურად მოსახლეობა მოქალაქები მონაწილეობის აი ამ ფორმის გარეშე ანუ რომელიც იყო ან როგორც თვითონ გადაწყვეტს ხო მოქმედი კანონმდებლობაც და მათ შორის კოდექსიც ითვალისწინებს უამრავ მონაწილეობის ფორმას რომელიც არათუ ზღუდავს ინტერესის შემთხვევაში ცალსახად გამოყენებადია და ქმედითი არის იგივე პეტიციის იგივე შეკრების იგივე რეგისტრის ფორმა ახამდე წარსებობდა ხო ბატონო ანუ აქ რაზე იყო საუბარი ის ქონება რომელიც აი სოფლის დახმარების პროგრამით ხა სოფლის მოსახლეობის მაგალითად სოფლის სახლები ეწოდებული რიტუალების სახლებს ეძახიან და ასე შემდეგ ხო სადაც რაღაც სუფრები იშლება და ასე შემდეგ ის არავის ბალანსი არ არის იყო ლაპარაკი რომ აი ესეთი სახის ქონება რომელსაც არავინ არ უვლის ხო გადაცემოდა აი ამ სოფელს აი ამ საზოგადო ხა თვითფართო არასამთავრობო ორგანიზაცია და სათემო ორგანიზაციას ამას ვერ გადაცემ არის ისეთი ქონება რომელიც საერთო საკუთრება არის ამ სოფლის და ხუთი კაცისგან შემდგარ არასამთავრობო ორგანიზაციას სათემოს რომლის უფლება დღესაც აქვს იმას ვერ გადაცემს მუნიციპალიტეტი ხო ანუ აი იქნება ისედაც იყო ხო ბატონ დავით სოფლის დახმარების პროგრამას ყოველთვის განკარგავდა და ეს იყო პრობლემა ხო სოფლის დახმარების პროგრამას ყოველთვის განკარგავდა მუნიციპალური ხელისუფლება ის მუნიციპალიტეტი არა განკარგავდა მაგრამ ის უშუალოდ მოქალაქეებს უკვირდა არა თვითონ მოქალაქეებს უკვირდა კონკრეტულად მაგ პროექტის ქვეშ სოფლის ხარდაჭერის პროექტებზე არა სოფელში ერთ მუნიციპალიტეტში ყველა სოფელში ერთი და იგივე საჭიროებით ხდებოდა ერთი და იგივე პროექტები ანუ ეს იყო ცენტრალიზება ეს იყო ფაქტიურად ეს იყო რესურსი რომელიც გამოყენება რომელიც ესე იგი თვითონ სოფელს რომ მიეცა და ცენტრალური ხელისუფლება რომ საქართველოს მთავრობაში წდება რომელ სოფელში რა გაკეთდეს და ის ამტკიცებს ბოლოს ამ მექანიზმს ეს აბსურდია ეს ძალიან პრობლემაა მაგრამ აი რაიმეთი ამ მექანიზმს გამოასწორებს ეს კოდექსი რომელიც დევს ახლა მესამე მოსულს არანაირად უფრო დაამძიმებს და გეტყვით რა პირველი დასრულ
პირველი რაც შეეხება ამ საბჭოებს და ამით დავასრულებ, იქ როცა საუბარია თვითმმართველობის უფლებას ართვეს, ქარტია იმპერატიულად განსაზღვრავს. თვითმმართველობა არის მოქალაქის უფლება, რომელიც ხორციელდება პირდაპირ არჩეული საბჭოთა და მესადმი დაქვემდებარებული აღმასრულებელი ხელისუფლებით. ეს ნიშანთვისებები მაგ საბჭოებს არ გააჩნდა. რაც ხდება ახალგა კოდექსით, ეს არის დამამძიმებელი ნორმების შემოტანა სოფლის საწინააღმდეგოდ. პირველი ის სისტემა, რომელიც იყო ადრე, სადაც იყო ეგრეთ წოდებული ყოფილი რაიონის დონეზე, მუნიციპალიტეტის დონეზე ხელისუფლება კონსოლიდირებული, ხოლო სოფელში იყო ადმინისტრაცია, თუმცა ადმინისტრაციის უფლებამოსილება იყო ჩამოწერილი, სოფელს გააჩნდა საკუთარი ტერიტორიული ერთეულის სტატუსი. ეხლა ახალი კოდექსი, ხალხო, საერთოდ არაფერი არ არის გათვალისწინებული. აი, არ არსებობს, არსებობს მარტო რაღაც ერთობა ტერიტორიული, რომელიც არ ვიცი ჩვენ, ეხლა ახალქალაქის მაგალითზე შეიძლება იყოს ახალქალაქი და რაღაც ნაწილი, მაგრამ თერჯოლის მაგალითზე შეიძლება იყოს მხოლოდ თერჯოლის მუნიციპალიტეტი. რას შეიძლება დაზუსტოთ, იმიტომ რომ გულისხმობ იმას, რომ კოდექსში ჩანაწერი ტერიტორიული ერთეული აღარ არის, აღარ ფიგურირებს საერთოდ არა. ანუ გამგეობის სტრუქტურაში აწერია სტრუქტურული ერთეული და მუნიციპალიტეტი. ეს შეიძლება მე დავაყენე, მაგრამ ტერიტორიული ერთეული აწერია. აწერია რა იმ დღეს განხილვისას ეს წინადადება მოსმენილი იქნება, რომ ამატებენ. წუნებულს ნიშნავს გამგებელი, ისე რომ არ ვიცით ამ წუნებულის უფლებამოსილებები რა არის. ეს ნიშნავს სადახორციელებს, ისიც არის. არა, ეს ნიშნავს სადახორციელებს, მაშინაც არის ეს მოკვეთი წარწერა. ეს თვითმართველობის დისკრეცია. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ საერთოდ ეს აღებული იქნა ხალხი. არაფერი ეგ შეკავს, ეს არაფერი არ არის. იქ იყო ჩამოწერილი ისეთი ფუნქციები, რომელიც ფაქტობრივად არ სრულდებოდა, დელეგირებული იყო. ეს კიდაც არ ქონდა, ეს იყო გამგებლის დისკრეცია, რაც გულისხმობდა ისა წარმო. ხო, ანუ რა ტერიტორიაზე შექმნიდა ამ თავის ტერიტორიულ ერთეულს, ეს არ იყო რომ მაინც და მაინც იმ თემზე. ეს თემზე იყო. დღესაც დისკრეცია იყო თვითმმართველი ერთეულის და დღევანდელ კოდექსშიც ასევე რჩება. ასევე რჩება, ანუ ის საკრებულო რასაც ამბობს, თუ ასეთი შეიქმნა, იქ რა ხდება, ის არ ჩანს. ეს გამგებელი ავალებს, ის არის გამგებელი წარმომადგენელი. აი გარჩანს, უკვე სამსახურის თანამშრომელი რომელიც შეიძლება იყოს. გამგებელს უნდა წარმოადგენო რაღაცა ინფორმაცია. მოდი, ყველაზე მთავარი რაც ამ კოდექსს აკლია, ვთქვათ, თუ შეიძლება ესეთი რაღაცა. ეს არის ძალიან მოკლედ. ფინანსური ნაწილი, ფინანსური ფისკალური დეცენტრალიზაცია ეგრეთ წოდებული, ფაქტიურად სამწუხაროდ გადავადებულია და არაფერს არ ამბობს. და ამის გარშე თვითმმართველობა ამბობს ხოლოდ იმას, რომ მოსამზადებელი წინადადება. ანუ საშემოსავლო გადასახადი უნდა გაიმიჯნოს, ეს ყველაზე მთავარი და უნდა გაიმიჯნოს და წინადადება მომზადდეს, როგორ გაიმიჯნება. რომელიც გასულ მარტის როგორ იქნება, მოკლედ 100 ლარს გადაათამაშებენ და მაინც 100 ლარი გამო. შეიძლება, შეიძლება. კიდევ ერთხელ, მე ვცდილობ კრიტიკული ვიყო, იმიტომ რომ როგორც ესე ოპტიმიზმის საფუძველი ნაკლებად არის ხოლმე. მეორე მიდგომების საკითხი, ქონების საკითხი, რომელიც წლების განმავლობაში იდგა და იყო ნათქვამი, რომ ინვენტარიზაცია არ არის, არ უჩით რა არის სახელმწიფო ქონები და ამიტომ არ უჩით ვერ გადავცემთ, ზუსტად იგივე არგუმენტაციით, აქაც ჯერჯერობით ქტარია გარდამავალი ნორმებით. ამას დაემატა კიდევ 1-2 ჩანაწერი, რომელიც აუცილებლად უნდა თქვა და კიდევ ერთხელ გამომახვილო ყურადღება, ეს არის 152 მუხლი, რომელიც თითქოს კაი საქმისთვის არის ჩაწერილი, მაგრამ ესეთი ჩანაწერი არის, რომ მუნიციპალიტეტი თუ მიმართავს მთავრობას 2018 წლამდე, ეს გარდამავალი ნორმა, ეს ზოგადი ნორმა არ არის, თუ მუნიციპალიტეტი მიმართავს მთავრობას, მთავრობა შეუძლია დააავალოს შესაბამის უწყება, სახელმწიფო უწყებას უკვე საკუთარი უფლება მოსილებების ფარგლებში ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელოს უწყება, რაც ფაქტურად ქმნის სამართლებრივ ფანჯარას იმისთვის, რომ სახელმწიფოს თუ დასჭირდა მუნიციპალიტეტიდან მომართვის უზრუნველყოფას, როგორ მე შეძლებს და ფაქტიურად შეიძლება ჩაანაცვლოს კიდევაც უკვე საკუთარი უფლებამოსილებების განხორციელებისას. ჩვენ ვიღებთ მორიგ თვითმმართველობის ექსპერიმენტს და ნაკლებად თვითმმართველობის რეფორმას მორიგ ჯერზე. კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამ კანონში არის და რომელიც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, ეს არის მერის გადარჩევის საკითხი, რომელიც მეორე გამოსმენისას იყო დაყენებული ამ ხრები რაღაც წინადადებები და უნდობლობის გამოცხადები. ხო, ხო, უნდობლობასთან დაკავშირებული ეს მერის წარე გამოცხადება დააფიქრა ამ თავრობამ. ხო, რა თქმა უნდა, აქ ეს იყო, ესე იგი, მანამდე ჩაიდო ეს ხალხის მიერ პირდაპირ არჩეული მერის თვითონ პირდაპირი არჩევნების პრინციპი შეიძლება დამუქრებოდა გარკვეული საფრთხე. ეს საფრთხე გულისხმობდა იმას, რომ საკრებულოს შეეძლო თქვათ უნდობლობა გამოეცხადებინა მერისთვის და ამ შემთხვევაში ეს იქნებოდა პირდაპირ არჩევნებთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი საფრთხე. და აქედან მეორე მოსმენაზე
კონკრეტულად იყო გამოთქმული მოსაზრებები ბატონ კოტეს და ბატონ მამუკაბულაძის ხრიდან იყო დაყენებული წინადადება რომ შეცული მუხლის ფორმულირებასთან დაკავშირებით და მთავრობა მაიღო პასუხისგებლობა რომ მესამე მოსმენამდე თქვით ამ საკითხს რა ჩაასწორებს და ახალ ფორმულირებაში ამას ნახავთ მესამე მოსმენი წარმოდგენილ თვითმართველობის კოდექსში რა იქნება გათვალისწინებული, თუმცა ასეთი თვისობრივი ცვლილება არ უნდა მოხდეს, მხოლოდ სარედაქციო ხასიათის ცვლილება უნდა მოხდარიყო მესამე მოსმენისთვის. ნახოთ, დაველოდოთ უახლოეს დღეებში საქართველოს პარლამენტი თვითმართველობის კოდექსს დაამტკიცებს და დაიწყება პროცესი შემდგომ არის უკვე თვითმართველობის არჩევნებისთვის, საარჩევნო სისტემის დამტკიცების პერიოდი და სავარაუდოდ როგორც მთავრობა აცხადებს გაზაფხულის ბოლოს უნდა გამართოს თვითმართველობის ორგანოების არჩევნები საქართველოში. ჩვენ ბუნებრივია ამ თემას სტუდია რეს დისკუსიების რეჟიმში კიდევ ბევრჯერ მიუბრუნდებით და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი დღევანდელი სტუმრები კოტე კანდელაკი, დავით მელუა, დავით ჭიჭინაძე და კოკა კიღურაძე კიდევ ბევრჯერ იქნებიან ამ გადაცემების სტუმრები და ერთად ვიმსჯელებთ მართლა რა ტიპის თვითმართველობას ვიღებთ საქართველოში. დაველოდებით თქვენს კითხვებს და მოსაზრებებს სამი W studio@rtl.org. მომავალ შეხვედრამდე.